ტელეკომპანია იმედი და პრაიმ შოუ სტუდია წარმოგიდგენთ. სალამი გია. გამარჯობა ნოვე. ძალიან მიხარია რომ ჩემი ფორმატის სტუმარი ხარ. გამოვასწორო მინდა, გამარჯობა არა, სალამი. სალამი კაია, რატო იცი? მარცვალი ალი არის მაშინ. თან ინტერნაციონალურია რა. ალი, მარცვალი ალი. თუ მოგვიწია ამაზე დიალოგი და საუბარი, უცებ მოვყვები რა, მარცვალი ალის შესახებ. დაიწყე. მარცვალი ალი არის, ესე იგი იოანე ზოსიმერო ამბობს, მარცვალი ალი. მე ჩემი აზრით აქამდე მივედი. ჩემი აზრით კვლევა აქამდე მიყვანა. რომ ესე გასაღები ქართულ ენაში მარცვალი ალი. ადა ლ აპირველი ასოა ლ მე-11. ალ აჰი უფ ალი მართ ალი სამართ ალი დალი კალი ინდოელების ხარმად. და ცოტა ვალი. ვალიც ტაროალიც ხანჯალიც ხმალიც წყალიც. ეხლა ნახე ქრისტე რო ამბობს თუ მოსვავ ჩემი ბაგეთაგან მე გავხდები შენ გახდები მე. დედამიწაში არის 75% წყალი ჩვენშიც. რომ მოსვავ დედამიწის ბაგეთაგან ის გახდება შენ გახდები ის. ხდები რაზე ელაპარაკი და რას გვიმალავენ? გვიმალავენ? ჩამქრ ალი ყავთ ეხა ალი. მოდი იცი რა კითხვაზე გამეცი პასუხი. კი ბატონო. როგორ მიხვედი იქამდე რომ ამ ყველაფრის შესწავლა დაიწყე? დედამიწაზე უშუალო ყველასთვის ახლობელი და ყველასთვის შინაური და ყველასთვის ერთნაირად რო ვიცით ყველამ და პატივს სცემთ და ყველასთვის ახლობელი დედით ერთნი რო ვართ ის ერთი დედა ვინ არის? დედამიწა ხოა. ხა დედამიწა რო ცოცხალია ამას რაღაცა გეტყვის რომ ალბათ მეც ამ კითხვაზე გიპასუხებდი რომ ღვთისმშობელი თქო გეტყვი. ღვთისმშობელი ხა შენ შემოგეღო ჩემი თავი. ღვთისმშობელი არ ჩვენ ვართ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა. ღვთისმშობელი არის ყურანშიც ნახსენები, სხვათა შორის არც ერთი ქალი არ არის ყურანში ნახსენები. ღვთისმშობელი არის ყურანში ნახსენები და ღვთისმშობელი ნახსენებია ყურანში კიდევ რომ ქრისტე ძერწავდა ალახიდან ჩიტებს და აცოცხლებდა. მე ჩიტებიდან დამემართა ეს ამბავი, ხა ბევრი რო არ მივედმობი და უცებ საინტერესო პასუხი. ჩიტებიდან დამემართა ეს ამბავი, მერცხ ალი ნამგ ალა, იმიტომ მიმაქცევინა მარცვალი ალისთვის ყურადღება. მერცხ ალი ნამგ ალა ესეც. ხელში მეჭირა დამაყარა რა ხელზე რა. და წამოვიდა პოემა ფრაზებად. ეხლა დამეგროვდა 90,000 ფრაზაზე მეტია, მე მგონი. 90,000 კუპლეტი შემადედო ალმა დათვალა პატუნამ ისი წერს ხოლმე ყველაფერს და პატუნამ ეუბნება ხოლმე რა. აი ხა გაბწყინებული სახით ზის და გაუხარდა ესეთი დიალოგი რო წავიდა იცი რატო? აი ცოტა სხვა რაკურსით მოველოდებოდი, მაგრამ ესე რო ეხა ეს თემა რო დაიწყე და თვალებში შეგამჩნიე რა ხდება ხო? გამიხარდა რა სიმართლე გითხრა რა მაგრა. ჩიტი მოფრინდა ჩემონოე, ჩიტი და დამაყარა ხელებზე. დამეწო რაღაც აზრები, მაგრამ ნუ ესე არ ვაქცევდი ყურადღებას, მაგრამ მე აი როგორ მჭირდა იცი სადღაც ვიყავით ხო? ერთი სული მქონდა სახში როდის მივიდი. ჩემი კითხვა არ არის ჩათვალე რომ ეხა ეკრანიდან ვიღაცას აუცილებლად გაუჩნდება კითხვა რომ ფხიზელი იყო მაგ დროსო? ფხიზელი ვიყავი, მაგრამ იმ პერიოდში ეს ჩიტი რომ მოვიდა და რომ მაშინ სრულიად ფხიზელი ვიყავი, რომ მივდიოდი სახში და მივიჩქაროდი სახში, როდის დავждები და დავწერთ ხო? აი ეს რომ მივხვდი რომ ეს ჩიტისგან დამემართა, ეგრევე დავიწყე. ესე იწყება ამბავი ჩიტმა მომიტანაო მეუბნებოდა პატარას დედა 40 წლისას მან მაიძულა. მე ლექსად წერა რომ გამებედა. ეს იყო ჩიტი ღვთიური, ღვთის კალთებიდან გამოგზავნილი სხეული მერცხალში ჩამოუგავდა. ზერით მიმინო იყო ნამდვილი. გაუმასპინძლი არა შეჭამა. წყალიც არ სვეთა, შესვა არც ერთი წვეთი. შემდეგ უსიტყვოდ შემეხმიანა და შემახსენა საერთო ღმერთი. მითხრა ისმინე ძამიკო, ამბავი გარდამოსული. მამა ღმერთისას გადმოგცემ, დედა ღმერთიდან მოსული. ლოცე ფრინველი ყოველი ვითარცა სვეტი ცხოველი მათი გალობით თენდება და ხიდიც მათით შენდება სთხოვე შავ ყორანს რომ არ ჩაშალოს და ფარშევანგმა კუდი გაშალოს ლურჯი ფრინველის აღმოსაჩენად სულთა სამეფოს წარმოსაჩენად და დედა ღმერთის გადასარჩენად. არა მაგარია. აი ესეთ რაღაც მომდის არ ჩერდება. ისეთ რაღაცეებს აკეთებ და ისეთ რაღაცეებში ხარ შესული რომ ლოგიკური კითხვა არის როგორ ფიქრობ? რა არის შენი მისია?
გეტყვი ახლა ყველაფერს. ესე იგი ჯერ იმას გავაგზავნებ, ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა იმიტომ ვართ, რომ მივხვდეთ, რომ დედამიწა არის ვაჟით ორსული ქალი. ვაჟით ორსული ქალი როა დედამიწა, ამას რომ მივხვდეთ, იმიტომ ვართ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა. ვაჟით ორსული მამ ალი, დედ ალი. რა სქესია, აბა მითხარი. მამალიც არის, დედალიც არის ახლა. ოღონდ ვაჟით ორსული ქალის გაგებით. იმიტომ ვართ, რომ დედამიწა შევიცნოთ, ცოცხალ ზემგზნობი არის რგვალს ხეულად. რგვ ალი. რგვალი როა ამით მივხვდი. მარცვალი ალის კვალი მიდის მართ ალ უფ. ხო, აი შენი ლოგიკით ეს ლინგვისტური ვიღაცა გეტყვის დარწმუნებული ვარ, რომ და ალბათ მეცნიერებსაც თავისი პასუხი ექნება, ეჭვი მაგ მარტივი თავის გადმოსახედით, რომ ამაში, რასაც დაბოლოებაში, რასაც შენ ამბობ სიტყვების დაბოლოებაში, შეიძლება უბრალოდ რაღაცა ისეთი იყოს, დამთხევა იყოს. კი ბატონო. და მეორე, რაც შეეხება ეს ლოგიკური კითხვა, რომ ეხა მე რა თქმა უნდა ყოველთვის მომხრე ვარ იმ აზრის, რომ გამორჩეული ერი ვართ რა, მაგრამ ამდენად გამორჩეული, რომ მარტო ჩვენ ლინგვისტიკაში ჩაიდო ეს ყველაფერი და სხვა ენებში ეგრე არა. მეორეს გეტყვი ხა, ეს თუ დამთხევა, ალი თუ დამთხევა, ხეთი. წმინდა ნინო საიდან წამოვიდა? სომ ხეთიდან, მეს ხეთი, ჯავა ხეთი, ცხეთა, ეხლა არის კახეთი. ეხლა გეტყვი ხეთი რა არის? 60 ხეთია, ჯოჯო ხეთიც ხეთია. 60 ხეში იყო დიდი ხეები, რომელიც მოჭრეს და იყვნენ აიქა სომხეთში, დედა ხეები, ეივა ხო იცი? აბატარი ხო ნახე გაკ. ცხეთაში ბოლო მოჭრეს, წველი ხეთა მცხეთა. და კახეთში არის კედარის ახლიდან, კედარის ახლიდან. ხეთი კედარის ახლიდან აღმოჩენილი. ცოტა ნუმეროლოგიასთან მივდივართ ახლოს. გეტყვი, კედარში არის თესლი შენახული, იმ კედარის კახეთშია შენახული წმინდა ნინოს საფლავთან, საიდანაც უნდა მოხდეს ხელახალი ამოყვავება. იმ კედარის, რომელიც იმიტომ მოჭრეს, რომ თესლი არ გაფუჭებული იყო, თორე ფუჭდებოდა უკვე თესლი ამ ხეთის და რომ შეენახათ მოჭრეს, ამ გამართლებას უპოვი, თორე ეხლა სხვა გამართლება ვერ უპოვი. კი, მაგრამ კითხვას დაუბრუნდეთ, შენი მისია რა არის? ჩვენი მისია არის შენი კონკრეტულად. კი ბატონო. ესე მგონია როგორც მკვლევარის, მოდი ესე კი ბატონო, მკვლევარი, აუცილებლად მკვლევარი ვარ, მეტი არაფერი, მხოლოდ მკვლევარი და ჩემი მისია არის ყველა შევახსენო ის, რომ ქრისტე ყველა ჩვენთაგანშია და ქრისტე გვასწავლიდა აი ამას. ქრისტეს სიტყვები რო ახსნა ქართულად. კაი, მე კი არ მოვიგონე, ქრისტე რასაც ამბობდა, ის რო ახსნა ქართულად და რო შევახსენო ყველას, რომ ქრისტე ყველაშია და ყველა მიხვდება, რომ უი ეს ხო მეც ვიცი, იმიტომ რომ ქრისტე ჩემშია. მე რამეს კი არ ვასწავლი. აი ისეთ რაღაცას გეუბნები, რომ შენს ხვდები, რომ უი ეს ხომ ეს ვიცოდი. და ეს ქრისტემ ანუ შენ როგორც ამბობ, შენი მისია არის, რომ ადამიანებს გაათვითცნობიერებინო, შეახსენო. შევახსენო, რაც იციან. რაც იციან. და ქრისტე რომ აციან. ქრისტე უკვე მოვიდა პატრიარქმა, რამდენჯერ უნდა თქვას, რომ წლების წინ. ასეთი სიხშირით ქრისტეს ახსენებ. გიფიქრია თუ არა, რომ ანაფორა ჩაგეცვა და ამ გზას გაყოლო. მე ვთვლი, რომ ჩემი ანაფორა აი ეს არის, რაც მაცვია და მე ხალხში უნდა ვიყო და ხალხში უნდა ვიქადაგო ეს. ვიცი, ბევრი მომხრედია ბევრი. ეგ გასაგებია, იმაზე გიფიქრია თუ არა? არ მიფიქრია. არ გიფიქრია. გერჯერობით არ მიფიქრია. არ მიფიქრია, ნამდვილად, იმიტომ რომ ვიცი, რომ ესე უნდა გავაკეთო ყველაფერი, ჯერ ესეთი შიშველი უნდა იყო, რომ წყალში ჩახვიდე და ეგ რა კანონებს, აი, კანონები ადამი და ევას ნაირად უნდა იყო რა, რომ ალი მოიზიდო. ის ალი, რომელიც წყალშია და ალო შემი წყალი რო ვთხოვთ, მაგას ვთხოვთ. და ნანახი მაქვს ეგალი. მთელი უბედურება კი არა, მთელი ბედნიერება მაგაშია, რომ შემეხო თითზე და რომ მივედი მე სახში, ტელევიზორი ჩამხდა. ჩიძე ამბობ? არა, ის ალი. ამ ჩიტმა ხო დამაწერინა? ეგ არ მომიყოლია, ხო? შავ ზღვაზე, ფესტივალზე. ესე შევდიოდი ზღვაში. რამოდენიმეჯერ უთხარი, რომ გიცანი, შენ ახარ ქალღმერთის ნაწილი, ზურგზე უწევოდი და დიდ ზვირთებში შევყავდი და გამოყავდი ისე, რომ აი არც ვახშობდა, არც არაფერი, აი. რომ მივხვდი ჯერ რომ ძალა საერთოდ მაგ დროს ვიყავი ხოლმე ნასვამი ცოტა და იმასაც ხვდები, რომ ნასვამ კაცს უფრო ჰალალი ხდები. ნასვამი, ხო მთვალი კი არ, ჰალალი, მთვალი არის უფრო ჰალალი რა და ის ალიც უფრო რაღაცნაირად გზნობებს გზნობს. აზრებს გზნობს ის ალი.
რომელიც წყალშია. რომ მივედი სახში დამხვდა ტელევიზორი ჩართული და 2 საათიანი დოკუმენტური ფილმი წყალქვეშა ნავებზე, გემებზე, რომელსაც ეს კვაკერები ერჩიან, იმ კვაკერები იმიტომ დაარქვეს, რომ ბაყაყის ხმით ფიქსირდება რადარზე. რადარზე რადგან ფიქსირდება, ესე იგი მკვრივდება, ისე ვერ დაფიქსირდება. აქედან მივხვდი, რომ ეს ის წვრილი ციცინათელებია და ვახ მეთქი ეს იმაზე ამბობს. მე რომ ნახე შავ ზღვაში, პატარა თითზე რო შემეხო რა და აქედან მივხვდი, რომ ეს არის წყალს რო ამპრივებს, ეს არის ქრისტეს რო ფერი უწყალა, აი ეს პატარა წვრილი ციცინათელები. ამ ბოლო დროს იმაზე ვფიქრობ, ნათება როა, ის სიანი ესე ვერნაი, ეგენიც იქ ხოა, ეს ხო არ არის, მაგას ვფიქრობ. ეს აბნეულში, არეული აწეწილია დედა სისტემა. კიდევ ნახე სადმე მიყვანა. პლატა საიდან კეთდება ისი კომპიუტერის. სამყარო შედგებოდა კაჟი ქვია ქართულად, კაჟისგან. ისინი კი არ დალპენ, გაქვავდნენ. გაიგე, ჩვენი სხეული ულპება, მაგრამ იმათი სხეული ქვავდება. და ეხლა ჩვენ კომპიუტერის პლატა კეთდება იმ გაქვავებული სამყაროსგან, აი ამერიკელები რო ეძებენ ეხლა უკრაინაში წიაღის, მაგას ეძებენ. ესე იგი დიდი კომპიუტერი იყო ადრე, გაიგე, ეს და მოვიდნენ მწოველები, ვიღაცეები, დედამიწის მწოველები, რომლებიც არ აწყობთ ამის ისე დედას ვტირობენ ჩვენ რა. წოვენ, აფეთქებენ, აი მაგათ ხელში ვართ. გავიხსენოთ ის პერიოდი, წლებით ახლა ადრე, აწლეულებით ადრე უნდა გადავხვდეთ რა და გავიხსენოთ ის პერიოდი, როდესაც შენი აზრით როდის ჩამოყალიბდა გია ნიკოლაძე პიროვნებად? როდის მოხდა? ესე 40 წლისას, ეს რო დამემართა. მანამდე არა? მანამდე ქუჩის ბიჭი ვიყავი, ესე აღარცენი. ქუჩის ბიჭობა გვერდზე გადავდოთ, შენ იყავი ადამიანი, რომელიც ყველაზე რთულ დროს, ყველაზე რთულ პერიოდში მაგარ რაღაცებს აკეთებდა. ჰიტებს ქმნიდა და ამ ჰიტებზე მთელი თაობები გაიზარდა, მღეროდა და დღესაც მღერიან. მოდი აი იქ ჩავიდეთ, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. ლექსების წერა როდის დაიწყე, ვიცი? ბავშვობიდან ეს შემიძლია გავიხსენო, ამას რაც ემთხვევა. მუსიკის წერა როდის დაიწყე? კი ბატონო, აი მუსიკის წერა დავიწყე 40 წლისამ რა. აი ჩიტი რომ მოფრინდა, მაშინ დავიწყე რა. აი ჩიტამდე პერიოდი გავიხსენოთ ახლა. არ იყო მაშინ არ წერდი მუსიკას. 2000 წელს დავიწყე. 2000 წელს. 40 წლისამ დავიწყე. შენ 2000-ში ხო? მოვიწყე. 40 წლისამ დავიწყე მე. ეხლა რამდენი წლის ხარ? 61-ის. მეტყობა რა მე. ვიცი და აი დავყარო ჩაქარი და არ შეგვეთყობა. გეუბნები. მაგარია. კაი, მოდი აბა გავიხსენოთ ის პერიოდი. პირველი simღერა რა იყო და პირველი სიმღერა იყო უბერავს. ხო. უბერავს იყო კუ გაუკეთე, კუ ჩემი ტექსტი არის, ბავშვობაში დავწერე სკოლაში, მელოდიკუ. ხო და იმაზე გააკეთა უცნობა. და მინდოდა რომ რაღაც სერიალი გამეკეთებინა, რომ ვინმე ძია კორუფცია ერთი აშარი კაცია, მან სუხუმში დაანგრია აშკუკუა მაღაზია და მოკლედ ცუდი ძიაა ესა და უნდა წავიდნენ ამ კორუფციას დასამარცხებლად და მინდოდა რომ სერიალი ყოფილიყო ესეთი რომ შეშანიშნავი შვიდეულის ამბავში ერთმანეთს აგროვებენ ესე იგი ისინი მუსიკოსები რომ დაამარცხონ კორუფცია და მიდიან და მივა მაგალითად პანჩო ვიღაცასთან და ეტყვის აბა შენ როგორ უბერავ და ის მეტყვის აი ესე უბერავ აი თავის სტილში ოღონდ ტექსტი ექნებოდა ეს აი ესე უბერავ აი ესე უბერავ და ყველა თავის სიმღერას იმღერებდა რაღაცნაირად თავის სტილს, ოღონდ ამ სიტყვებით, აი ესე უბერავ. ეს არ გაკეთდა, ფული არ გვეყო, კი რაღაც ისე მოხდა, რომ ასე და მარტო კუ გავაკეთეთ და შემრჩა ეს. და ყოველას ვერ დაარწმუნებდი მაგ იდეაში. ეგ იქნებოდა მთავარი პრობლემა, ვერ დაინახეს ალბათ ხო? ეგ იყო. მაგრამ მოახერხე შეგეკრა სხვადასხვა ფილმებიდან. არა. შენ მოახერხე, ეგ გასაგებია, ეგ სიმღერის ნაწილი. კი ბატონო. შენ აზში ვზივარ, ხო? კი. კი, ეგ სხვადასხვა დავითას დამსახურებაა ჩემი ძმის, ნიკოლაძის, ჩემს მერე ძმის. დავითამ თქვა, რამოდენიმეჯერ თქვა, რომ აი ჩამრჩა რა, რომ რაღაც ერთად გავაკეთოთ და ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის დავითის ნათქვამს რა მაგაში. შევიყარით, მაგრამ ნუ დავითა და როგორ გითხრა და მე როგორ მოხდა, გაიგე. ისე რომ ჩამოვედი და არ იქა ეს გავაკეთე. თან რა იყო იცინო, ეხა ნუ ცოტა შეიძლება სხვანაირად ჟღეს ეს, მაგრამ უნდა ვთქვა სიმართლეა რა. ხვდებოდი რომ ხელს მიშლის ნიჭიერება. მარტო რო ვარ. და მინდოდა რომ რაღაც აი ძმებთან ერთად ვარ, გადავანაწილებს. მე კი არა ვარ ნიჭიერი, აი ყველა ერთად ვარ ნიჭიერი რა, ხვდები? გენეტიკა გვაქვს. ესეც იყო რა, ეს ფაქტორიც იყო, თორე აი
ძალიან ის იყო რა. მართლა ეგრეა კიდევაც რა. მე სანდროს მოვიკითხავ აქედან, სანდროსთან წლები მაკავშირებს. გენიოსია სანდროს და კოკას და დათოს კაცო. ჩემი სკოლის სტუდენტობის პერიოდი, სკოლის ბოლო კლასების უფრო რა და ჩვენ ძალიან მეგობრობდით და ბევრი დრო გვაქვს ერთად გატარებული. არაჩვეულებრივად უკრავს ფლეიტაზე. ჭამს. და ნიჭერია და სხვა შორის ერთ გადაცემაში მოვყევი აქაც აუცილებლად უნდა თქვა რომ ჩემი პირველი შემოსავალი გიკავშირდება შენ. ეგ მითხარი შემე და მე გამახსენდა. ჩემი პირველი ცხოვრება შემოსავალი გიკავშირდება შენ, იმდენ რამდენ ხარ რთული 90-იანები იყო რა და მქონდა ხ ცხოვრებაში გქონია კიდევაც ფუფუნებაშიც მიცხოვრია ბავშვობაში და მე იყო პერიოდი, როდესაც შეიძლება გზის ფულიც არ ყოფილიყო ოჯახში და მახსოვს ეს 90-იანები, როდესაც სანდრო მოვიდა და მომიყვა, რომ მეუბნება, რომ ჩემი ძმაო კონცერტს აკეთებსო, ბოლოზარის კონცერტს აკეთებსო და სალაროშიო ერთი ტიპი ჭირდებაო, რომელიც უბრალოდ გააკონტროლებსო რა და ხელფასი არისო ორი კვირის სამუშაოზე 200 ლარიო რა და მეთქი მინდა აბა მინდა და ორი კვირა გავატარე მახსოვს მან და მე ისიც მიხაროდა რომ მე რომ მითხარი რომ თქვი ეგა მე გავიხსენე და რაღაც ამომედირდა რა იყავი ძალიან აქტიურად ჩართული ბიზნესმენის ვიყავი თავის დროზე კი ისინი მქონდა ბევრი ბუტკები ბევრი ძალიან ერთი 20 ბუტკა მქონდა ძალიან დიდი შემოსავალი მქონდა ძალიან რა აი მაშინ ზვიადის დროს Central Park Towers ეს არის დასრულებული კომპლექსი 2 სართულიანი შენობით ქალაქ თბილისის ცენტრში, ცენტრალ პარკის გვერდით, სახელწოდებიდანაც გამომდინარე, რომელიც უნიკალურია თავისი დიზაინით, თავისი ფუნქციონალით, თავისი რესტორნებით, თავისი საშოპინგე სივრცით, თავისი ივენთ ჰოლით, რომელიც ერთ-ერთი კი არა ყველაზე დიდია საქართველოში 5000 ადამიანზე გათვლილი და რა თქმა უნდა მთავარი გზავნილი არის ის რომ თუ თქვენ შეიძენთ სასტუმროს ნომერს აქ სასტუმროს ტიპის მომსახურებაზეა საუბარი რომელიც იქნება Radisson Blu's ოპერირების ქვეშ თქვენ მიიღებთ საკმაოდ დიდ სარგებელს ყოველწლიურად ეს არის 300 მილიონიანი პროექტი და თქვენ შეგიძლიათ გახდეთ მისი პარტნიორი და ფლობდეთ სასტუმროს ნომერს ვისაც ამის შესაძლებლობა აქვს რა თქმა უნდა ამის შანსი ხელიდან არ უნდა გაუშვათ იცი რა მითხარი შენს რეპერტუარზე ლაპარაკობ თუ საუბრობ და ბუნებრივია უცნაური იქნება რომ არ გკითხო ბოლოდროინდელი ამბის შესახებ რა სადაც მე სიმართლე რო გითხრა არ ვიყავი ამ მოვლენებში ჩართული უბრალოდ პირველი რაც ვნახე შენი ვიდეო მიმართვა უკვე მეორე თუ მესამე იყო აღარ მახსოვს და ორი ვიდეო მიმართვა ერთი აღშფოთების და მეორე ის რომ ყველაფერი დაალაგდა. ანუ ამბავი რომელიც უკავშირდება მერაბ დვალიშვილს. ალიშვილია ეგეც. ხო და ყველაფერი კარგად არის დაალაგდა გაუგებრობას ჰქონდა. ხო და აი რა მოხდა? გაუგებრობას ჰქონდა ადგილი, უბრალოდ არაფერი სიმღერა წაიღო და მე მნიშვნელობა არ აქვს რა მოხდა. მაყურებლის საინტერესოა იყო. სიმღერა წაიღო ქათინაურებს რომ წერდი, პასუხს არ მაძლევდა. არ მაძლევდა, გავიდა ორი თვე, არ მაძლევდა პასუხს და თავი ვიგზენი რაღაცნაირად დამცირებულად რა, რომ მეთქი რა გონია რომ ხმას ვერ ამოვიღებ და ამახიეს თუ ხო ხტები ხუდი სიტყვა ამახი. ესე ვიგზენი, ყველა ესე იგზნო. იხაროდა რომ შენი სიმღერა წაიღო. ხო, და ეს სულ ყველაფერს გაგატანა მეთქი. არ მინდა ფულს როგორ მოგწხოვ, მე ფულს მithვა, ხო მიცნობ. მე რაბდორში ფულს მოვთხოვდი. გამიგვირდებოდა. ხო გამორიცხული ხა, ვინც მიცნობს ხომ მიხდება. ეს იმიტომ ხდება ალბათ. მოკლედ დავალაგეთ ყველაფერი, მივხვდით გაუგებრობას. როგორ დაალაგდა ბოლოს თვითონ მოგწერა? მისიც არა, თვითონ არ გამოსულა დღესაც იმაზე, კავშირზე, მისმა ძმამ, ოქროს კაცმა, მოვიდა და მეგიხდითო ბოდიში, ნუ დაალაგა რა ყველაფერი რა. ხო და ისე მოხდა მე რომ ისე აიტაცეს და ისე რომ მივხვდი რომ მაგას ეგეც ხვდისნება. ხო, მაგრამ აიტაცებდნენ ხა როდესაც ვიდეო მიმართვას ასაჯაროვებ. ხო. ეგ ხო იმიტომ კეთდება რომ ადამიანი რეზონანსული გახდეს. ეგეც ხვდისნება მგონია და კიდე რა მგონია, იცი, ორი ძალის ჭიდილია აქ. მარილის და შაქარის. რომელი? რა ვიცი, ჩხუბი და ომი და ის რომელია? ჩვენ ვიცით რა საერთოდ რა ძალას ვემსახურებით? ვიცით? არ ვიცით.
ღვთიურძალას არა? ღვთიურძალას, ისტორია ომებით რატო იწერება მაშინ თუ ღვთიურძალას ვემსახურებთ? ალბათ გამოცდა ადამიანებს. ქრისტეს ჯვარცმელებს ვემსახურებთ. ვინ გაიმარჯვა ქრისტემ თუ ჯვარცმელებმა? ჯვარზე აცვეს და ჯვარიან ქრისტეს გალოცინებენ. საერო ცხოვრებაში ჯვარცმელებმა, მაგრამ საბოლოო ჯამში ქრისტემ რა, იმიტომ ქრისტე გაიმარჯვეს მაშინ, როცა ქრისტეს სიტყვებს ახსნით და სიტყვები ვიცით ქრისტესი. როცა ისტორია დაეწერება სიყვარულით, აი მაშინ იქნება ქრისტე გამარჯვებული. ეხლა ისტორია იწერება ომებით. ეხლა რაც ხდება, იმასაც ხდები, რომ უნდა მიიღო ეს, რომ მკიცხავს საზოგადოების გარკვეული ნაწილი, რომელსაც არ აინტერესებს ეს სინამდვილეში რა მოხდა. სინამდვილეში რა მოხდა, არ აინტერესებს იმ ნაწილს და ესე იგი ძირითადად ფიგურირებს ეს ფრაზა, როგორ ბანდერასმა იმას უმღერა და შენ როგორ თხოვ ფულს და მე როგორ ეუბნები, არ ფული არ ვითხოვია ჯერ ესეთი მე რა ვიცი. არა, გინდა თუ არა, რატო თხოვე? ჩაციკლულია ეს ვინც მწერს, აი ამ ეს სამი ფრაზა მეორდება. მანამდე ვინ გისმენდა, თემსოფლიოს მოასმენინა და შენ უნდა გადაიხადო ფული, პირიქით იქით, როგორ მოთხოვე? ბანდერასმა, აი ბანდერასის შედარება. ხო და მოთხოვე თუ არ მოთხოვე? არ მომითხოვია ფული, როგორ მომთხოვდი ფულს, კაცო? რო არ გამოვიდა და უკვე შიკრიკებით რო დავიწყეთ ლაპარაკი და ვიღაცა იქიდან შეუთვალე რომ თუ მასეა მეთქი, შენ თუ არ შეგეშლება ხელი. უკვე მეც ისე დავდექი, თუ არ შეგეშლება ხელი და შენ თუ არ ხელს თუ არ შეგიშლის და თუ არის შესაძლებელი. ოღონდ შენ თუ ხელი არ შეგეშლება მაშინ. იმათ მოვთხოვოთ და გავიყოთ ჩვენ. აი იმათ რომ მოვთხოვ მე იმას შენს გაგიყობ. აი ესე უთხარი რა. ოღონდ შეთვლით რა. თორე მე რა ფულს როგორ ვთხოვდი, ნუ ხომ იცნობ. კი, რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა უდიდესი მიღწევა ის რაც მან უკვე რა თქმა უნდა გააკეთა აქედან ულოცავ. კი, ჩვენს ულოცავ, ენაცვალოს ჩემი თავი რაზე ლაპარაკი, სუქათინაურებს უგზავნედი. ო შენ შემოგავლე, შენ ენაცვალე კიდე მოგცემ ყველა სიმღერას. არა, ნუ აი ესე გამოვიდა, მაგრამ ესეც უნდა ყოფილიყო ალბათ, რომ მე ესე დალაგებული. რატომღაც მჯერა რომ კითხვას რომელსაც ახლა დაგისვავ, მჯერა რომ შენი ენაწყლიანობით და შენი ახმადობის სიღრმით ალბათ ჩემი რესპონდენტებიდან იქნები ყველაზე საინტერესო პასუხის გამცე. კითხვაზე როგორ ფიქრობ? რა არის სიყვარული? და რო შეიგზნობს ხალვაჟი ამას, რაღაც მშობლიურს, ძალზედ კამკამას ხდება რომ დიდი ხანი იცნობდა და რომ ერთმანეს მისი ყველა ჩვევა იცოდა გამოასხივებს გულიდან ღმერთი კლავად შეერთდეს რაც იყო ერთი სიყვარული ღმერთია და მიწიდან ამოდის ეს ყველაფერი მიწის გულიდან რაც უფრო ზევით მიიწევს კაცი და ღვთის ნათებას ეს მაგრამ რაც უფრო ზევით მიიწევს კაცი და მზის ნათებას უახლოვდება დათმობის ნაცვლად მით უფრო სცივა ეს იმიტომ რომ ქალღმერთს შორდება შენთვის რაში გამოიხატებ? აი ბუნებრივ ენაზე ამოგვე. ჩემთვის არის ფატუნა, ნამდვილი სიყვარული, როგორ ყველას გაუმარჯოს. ვისთანაც დიდი მადლობელი ვარ, ვისთანაც ამ თემით რაღაც შეხება მქონია სიყვარულის თემით, ხო? სულ ყველასთან მადლიერია, მადლობელი. რამდენი შემადლიერები ხო დაახლოებით. ჩემ მეუღლეს ყოფილს. და ესე იგი ну კიდე რაოდენობას რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ну ჩემ მეუღლეს განსაკუთრებით. ფატუნასთან აი განსაკუთრებული რაღაცა დამემართა რა აი რა დაგემართა მოკავი აი ერთნაირი აი ერთმანეთი ვიცანით აი ბავშვობიდან რაღაც ერთნაირები ვართ იგივე ის გაიარა რაც მე სიტყვით აი ნახევარი სიტყვით რო ერთმანეთისას ხვდებით მიზიდულობის ზალა აი ну ყველაფერი რა აბსოლუტურად რა შვილებზე მოგვეყე სამი შვილი მე მყავს სამი ფატონიკოს ყავს ერთად 6 შვილი ყავს ესე დიდი ოჯახი გავოვედით. რომოვა ყველაფერი დაალაგდება, ყველა ერთად იმედი მაქვს და ღვთისწყალობით იმედი მაქვს რომ მოხდება ეს, რომ ყველა ერთად სუფრაზე დავშდებით ხოლმე და ასე შემდეგ. ესეთი იმედები მაქვს რა. ერთმა კარგად ვაცხოვროს და ეს მესამე ომი არ დაიწყოს ოღონ რა. აი იცი რა ნაწილი მინდა რომ მოყვე მამა როგორ გახდი? ის პერიოდი რო გაიხსენო და რა იყო ეს შენთვის და დღეს რას ნიშნავს? თიკას უეუბნები ხოლმე ხა ქეთამაც იცის რომ გიждები ნენეს შემოევლო შემი თავი მაგრამ ნუ პირველი შვილი ხო ეს ხა რაც არის რა პაწარები ვართ მაშინ თიკა არის ჩემი პირველი შვილი თიკა თინათი ნიკოლაძე პაწარა რო ხარ 25 წლის რო ხარ ისე ვერ გძნობ შენ იმას რა ქვია მოვალეობას ისე ვერ გძნობ როგორც აი ეხლა მაგალითად
შვილიშვილს ველოდები, ჯერ უფალმა არ მაგირსა კი რა, ჯერ არ მყავს უფლის ნება, მაგრამ აი შვილიშვილს ეხლა როგორც შევიცნობ და როგორც უსნებას ბავშვის სუნს და როგორც შემოვისვა კისერზე, ხო? ესეთი დამოკიდებულება არა გაქვს, როცა ახალგაზრდა ხარ, როცა 25 წლის ხარ. შვილი, რა თქმა უნდა, შვილი გიყვარს ყველაზე მაგრამ შვილთან მაინც ეხლა თავში გიქრის რაღაცები, ახალგაზრდა ისე ვერ გზნობ, მოკლედ, როგორც ასაკში რა. ასაკში უფრო იგზნობა. შვილი, ალბათ იმიტომ უყვართ უფრო ბებიებს და ბაბუებს და გიждდებიან და სულ ეთამაშებიან, ხო? მშობლები მაინც თავის საქმეებს დადიან. ესეა რა კანონზომიერი. გია იცი რა მითხარი? ჩიტის მოფრენის შემდეგ შენი ცხოვრება შეიცვალა. მანამდე იყო სულ სხვანაირი, ხო? კარდინალურად სხვანაირი, როგორც ამბობ. რას თვლი ყველაზე დიდი ცოდვა რა არის, რა ჩაგიდენი? ერთხელ ჩავიდინე ისეთი რაღაცა, რომ აყოლილი ვიყავი რა ქუჩის რაღაცეებს რა და ერთ მაგასმა მითხრა, რომ არ ქნა ესა შვილო რა. რა. არ მინდა ეხა თქმა, თორე რაღაცნაირად ვარცმევდი რაღაცას. არ ქნაო ესა და აი წავარცე რა. ნიფთი რამე? ნიფთი. წასართმევად ვიყავი ის. სხვები რო დადიოდნენ წასართმევად, მეც გავყევი წასართმევად რა, იმიტომ რომ ბიჭობდი მეც რა. ყველაზე მეტად რამ გამოიწვია შენი გულისწყენა, რა გახსენდი? ვივიწყებ ხოლმე რა. ეხლა აი ყველაზე მაგრამ წინს რა იცი რომ ნუ თუ ეს ხალხია ეხლა მე რო ესე ამ სიტყვებს მეუბნება ეხლა არ მინდა რომ დავიჯერო ჩემი მშობელი ხალხი ესეთ სიტყვებს მწერს რომ როგორ გაბედე ფული როგორ თხოვე ფუი შენ ვინყოფილ ხარ აი ეს ჭარბობს ფუი შენ ვინყოფილ ხარ ნუ ვინყოფილ ვარ გია ვარ მეტროთი დავდივარ 61 წლის კაცი ფულისტი ყოფილ ხარ ფულისტობა ჯერ ესეთი რა არ არის ის უცოდვა და მეორე ესეთი რომ ვიყო ფულისტი მეტროთი არ ვევლიდი 61 წლის ხარ. ღმერთმა ძალიან დიდხანს გაცოცხლოს და ეჭვი არ მეპარება რომ ეგრე იქნება კიდევაც რა, მაგრამ მას შემდეგ რაც შენ აღარ იქნები. რა გინდა რომ შენზე ილაპარაკო? როგორ გაგიხსენა? გამოვწყდე? მიდი. ჩვენი გიორგი რომ დამერქვას მე, აი ეგ მინდა მე რა. ჩვენი უბნიდან გამოსული რა, ჩვენი გიო. მეტი არაფერი. ვიცი რომ ეს ქედმაღლობაა, მაგრამ ნუ აჰა ვთქვი რა. როგორ ფიქრობ, რომ რას ილაპარაკები შენზე, როგორი კაცი იყო? რა მინდა რო თქვა და მინდა რო თქვა რომ აი თურმე რამხელა ძალა ქონია შაქარს. და თქობას. ეგ მინდა რო თქვა და ეგ მოხდება, იმიტომ რომ მართლა აქ. თაფლი არის. ეხლა არის უხსნელობის სიმბოლოდ ითვლება მარილი. და თაფლი რო უხსნელობა და თაფლი რო ინახავს, ისე მარილზე მაგრა ინახავს. და თაფლი არ არის ბრძოლის გამომწვევი და იმის კონფლიქტების. კაი, ლექსებს დაუბრუნდეთ. კი ბატონო. მოდი წამიკითხე ლექსი, რომელიც ყველაზე მეტად გავს შენ. მოდი ესეთ რაღაცას წავიკითხავ რა. ციტატები და დამაწერინა რაღაცეები, ესე იგი, კაცის კლა მუდამ შურით იწყება. არავის ასურს კუბოში იწვეს, მაგრამ იმისკენ მაინც მიილტვის, რაც ბევრი კაცის შურს გამოიწვევს. სხვასაც მიეცი, რაც ღმერთმა მოგცა, ხშირად რომ გქონდეს, მათაც რომ სურდეთ. გიჯობს დაგცინონ სიღარიბეზე, ვიდრე რომ შენი სიმდიდრე შურდეთ. აი, სულ ესეთი ფრაზებისგან შედგება. არა, ძალიან მაგარი სიტყვებია. სულ ესეთი ფრაზებისგან შედგება, რომ კითხულობდი მე ხო ჩემ ცხოვრებასაც შე. იგარი ხარ. მუსულმანებზე, მუსლიმებზე მინდა გითხრა რა. ესე იგი 12 მაისს, როცა არის უწმინდესმა გამოაცხადა, ჩვენ რო ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა ვართ. იმ დღეთ გამოაცხადა და ესე იგი გადავწყვიტე რომ მე თქვა ამ დღეს რომ სულიწმინდა დედაა. ღვთისმშობლის ემბლემა, ვაჟით ორ სული ქალი. და ესე იგი ვეძებდი რამე, მეთქი რომ იმის მერე რაც ის ალი ვნახე, სულს ვეძებ წალში რა. ვეძებე არ მოდის ეს არის რაღაც ნისლიკი ჩამოწვა, მაგრამ ნუ მოკლედ არ მოდის და შევდივარ ლიფტში 11-ია. ხვალ თენდება 12. და მეთქი მინიშნება ვერ ვნახე ვერაფერი რა, ისე უნდა ვთქვა უბრალოდ და შემოდის მუსლიმი კაცი, ქართველი და ხელში უჭირავს ორი მერცხალი ნამგალა. მეთქი სად მიგაკ? ბიჭო ეს ორი მერცხალი მარტო მე დაიგვა. სად მიგაკ? არ ვიცი რა, გაუშვაო. აქ ვიპოვეო. მეთქი ჩემთან მოგაკ. ხვალ უნდა თქვა სიტყვა და უნდა გაუშვა. და ეგ ჩაწერილი მაქვს რა სიტყვას ვამობ და ამ ორ მერცხალს უშვებ. ეხლა ნახე რა აღმოჩნდა. ქრისტე არის ყურანში და პატივსემენ 30 ჯერ მოიხსენიებს და მუხამედს უფრო ნაკლები ჯერ. ყურანი. ქრისტეს უფრო მეტი ჯერ. არც ერთ ქალს არ მოიხსენიებს და ღვთისმშობელს მოიხსენიებს.
ღვთისმშობელზე გამაშვებინა მერცხები. ამ მუსულმანმა რო უთხრას თავის მუსულმან ქართველებს რომ მე კი მართლა მივეცი მერცხალი ორი ცალი ამ კაცს და ეს მერცხალი ითვლება მუსულმანების ღვთიურ ალაჰის ამორჩეულ ფრინველად. ალაჰის ნარჩეულ ფრინველად ითვლება ეს შიტი გამოგიზავნე ამ ვიდეოსაც. ხვდები როგორ რაღაცებს აკეთებს როცა უნდა რო გააკეთოს. გია, ეხლა საათს უყურებ. უკვე გადავაჭარბეთ და კი ულევი თემაა. ბოლოს ეგეთი რაღაც მინდა გკითხო. შენი თავი სათქმელი რა არის? შენი თავი გზავნილი რა? კი ბატონო, აი ხა ესე ვიტყვი რა. შემელო ხა მე აქ დამждარიყავი და ესეთი დინჯი სახით რაღაცები მელაპარაკა, მაგრამ ვერ ვაკეთებ რა. აი ესეთ ემოციებში შევდივარ ხოლმე. ხა ჩემ თავს რომ ნახავ, დედოფალის ალბათ მეტყვის რა, ემოციებში ნუ შედიხარ, არ გიხდება ბავშვივით რაღაცებს ცანცარებო რა. ვერ ვაკეთებ სხვანაირად რა. ჩემი სათქმელი იქნება ეს. ქვეყნად მრავალი წიგნია, თორა, ყურანი, ბიბლია, თუ დედამიწა ხომ ერთდება, ყოველი წიგნი ერთდება. ხალხო, დავყაროთ შაქარი და მოვემზადოთ, იმიტომ რომ განსასწრელი წინ არის. ჩამოვა ის ხალხი ბავშვებით ხელში, დაგვისხდება აქა და შაქარს თუ დავყრით და თუ ვეწვით რომ მოდი შენს ლაყარე, აი ნახე ყველა როგორ დატკბება. უფრო დავიცავთ, არეულობა არ იქნება. ყოველ შემთხვევაში ესე უფრო არის, მე მგონი ყოველ შემთხვევაში ესე იქნება. მადლობა შენ ასეთ საინტერესო დიალოგისთვის და ასეთი კეთილის რახობისთვის. შემოგეღო შემი თავი. ჯიგარი. აი ხარ.